გამარჯობათ, მე ვარ ნინო მიქიაშვილი, საგანძურის დაცვის საინიციატივო ჯგუფის წევრი, ამავდროულად ჟურნალისტი და არასამთავრობო ორგანიზაცია „მემკვიდრეობა და სამართლის“ დამფუძნებელი. საგანძურის ირგვლივ მინდა ვისაუბრო, მინდა ვთქვა ის, რისი თქმაც მინდა და შემდეგ თუ კითხვები გექნებათ, გაგცემთ პასუხები. საგანძური უნდა დარჩეს ხელოვნების მუზეუმის შენობაში და ის ხელმისაწვდომი უნდა იყოს როგორც დამთვალიერებლისთვის, ისე მომლოცველისთვის, ამით მინიმუმამდე დავა საგანძურის დაზიანების და უსაფრთხოების რისკები. თუ საფრთხე შეექმნება საგანძურის მთლიანობას და რისკის ქვეშ დადგება საგანძურის დაზიანებისა და უსაფრთხოების საკითხები, მე ღიად ვამხელ ყველას, ერსა და ბერს, მათ შორის სასულიერო პირებს, საერო პირებს, იმათ, ვინც პატრიარქის სახელით ეკლესიის ინტერესების საწინააღმდეგოდ იმოქმედებენ და მოქმედებენ. საზოგადოებას ამის შესახებ დეტალურ ანგარიშს ჩაუბარებ. საგანძურის აღწერა უკვე დასასრულისკენ მიდის. მალე დაიწყება ხელოვნების მუზეუმის შენობის გაძლიერება. ამიტომ დღის წესრიგში დგება საგანძურის გადატანის საკითხი, იმიტომ რომ იქ იმ სივრცეში, სადაც ახლა არის საგანძური, ვერ დარჩება. ალბათ მოგიხსენებათ ის, რომ უკვე გარემონტდა შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის ერთი ნაწილი 80-იან წლებში ბატონ ვოვა ქურთიშვილის პროექტით აშენებული კორპუსის ორი სართული და სახელმწიფომ სოლიდური თანხა 10 მილიონი ლარი გამოყო იმისთვის, რომ დარჩენილი სართულებიც გარემონტეს საერთაშორისო სტანდარტებით. სწორედ აქ უნდა გადავიდეს საგანძური და აქ უნდა მოიწყოს როგორც საცავი, ისე სივრცე, სადაც დამთვალიერებლებს საშუალება ექნებათ დაათვალიერონ საგანძურის ექსპონატები და მომლოცველებს საშუალება ექნებათ მოილოცონ სიწმინდეები. ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორის ბატონ დავით ლორთქიფანიძის გეგმა უნდა ჩაობაროთ წარსულს და ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ მომავლისკენ. მოგიხსენებათ, რომ ჩვენი საგანძურის შეუვალი და თავდადებული მცველი ქალბატონი ელენე კავლელაშვილი ღია დეწინააღმდეგებოდა საგანძურის სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში გადატანას, მუზეუმის ნულ სართულზე გადატანას. იგი საჯაროდ დაკეთებდა განცხადებებს, ღიად უპირისპირდებოდა ამ გეგმას. ახლა ქალბატონი ელენე ამ ქვეყნად აღარ არის, მაგრამ დავრჩით ჩვენ ადამიანები, რომლებიც მას ვეხმარებოდით საგანძურის დაცვაში და ჩვენ ვაპირებთ იმ გზით ვიაროთ დღეის შემდეგად, როგორითაც მოვედით დღემდე და დავასრულებ ჩემ სათქმელს იმით, რითაც დავიწყე. საგანძური უნდა დარჩეს ხელოვნების მუზეუმის შენობაში და არ უნდა გასცდეს იქაურობას და ხელმისაწვდომი უნდა იყოს როგორც დამთვალიერებლისთვის, ისე მომლოცველისთვის. მადლობა, კითხვები თუ გაქვს, გისმენთ. აი, რაც თქვი, იმას გულისხმობ, თუ ვინმე, მე ვიცი როგორია პატრიარქის პოზიცია. ჩვენ არაერთხელ შევხვედრი ვართ უწმინდეს, სანამ დაიწყებოდა პანდემია და ის, სანამ ჩავკეტავდნენ სახლებში და მიმოსვლა სანამ იყო, ხდებოდით ხშირად, მაგრამ მე არასდროს არ მიმიცია ჩემი თავისთვის უფლება მეთქვა, რომ აი პატრიარქმა ესე გვითხრა. მაგრამ როგორც ქალბატონი ელენეს სიცოცხლეში მასთან ერთად და ცალკე მე წლების განმავლობაში 2011 წლიდან მოყოლებული, ისე შემდეგაც ხდებოდით უწმინდეს და მე ვიცი მისი პოზიცია როგორია. ის უწმინდესი იყო ფარველი ქალბატონი ელენესი, ის მისი კურთხევით, მისი მხარდაჭერით, მისი თანადგომით მოქმედებდა ქალბატონი ელენე, რომელიც სასტიკად ეწინააღმდეგებოდა ხელოვნების მუზეუმის საგანძურის სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში გადატანას და შეიწირა ამ ამბავს ქალბატონი ელენე. მინდა კითხოთ ევაკუაციის გეგმას, როგორც საერთოდ
principii ei, საზოგადოების ნაკლებად ცნობილი იყო როდესაც კი იყო ვთქვათ ერთი ბრიფინგი ministris მეორე და თოთხი ფარიზის ვთქვათ ჩანაცვლება დირექტორატით, მაგრამ სინამდვილეში ეს ევაკუაციის გეგმა ბოლომდე არ არის ინდოვანია მე ნაკლებად, აი დავით ლორთქიფანიძე კი ბატონო, ლორთქიფანიძის გეგმა უნდა ჩაბარდეს წასვლას მე ვგულისხმობ, ეხა თქვენ სტატუსი კი იდეა. Dacă alternativul gătma rogoria, când ai misava, e bolos, unde tarce si, barame, remonti stros, trasa, nu s-a putut gata, o gata, o gata, de nimeni, s-o reta, aia, mis, aia, s-a gata. Dar azi că eu nu văd, dar calvatoni elene, tu când tu urte, tu paconiat. Da, calvatoni elene, la s-o reta, deci un reportaj de mijlocit, complet, tot, avem de cutine, ca ai și de pachete de cel reportaj, da, misi, șemonahul, de asta, cu pat, ceamotanii, mi s-a gata, Unde ne-am pus acolo de câteva gadate, anii, toate sagazuri, droevi, sacaui, ștașe, ca ia mazetul, hat, toate, asupris pe belia, informația, ar avea tot când tot ce arată, tot când italiu, ai minte de mechit, ar avea tot când la status, tot când se tau, dar nu dai, se trăm, ca să inițiativă, ce cupi se. E să inițiativă, ce cupi ar se bub soriate, stersmetit, lidan, mașini, ruce, saptre, ce e cna, soaneti, saganzur, soce, pacti, urat, cucea și gamucare, schiat, iscuiești. Saganzuri. Mașini și ikna e sa inițiativă, ce cupi, da, ikidan, mă pole boli, varți, cuim. Tiah. Oficialura da registrire boli, aruart, juridiulat, ca porme boli, ase cuia da, ase vați armă, treli supleba stan, sa sulieru pireptan, ucminde stan, ce hoidras. Rove sau grăbi, rogor ca o cat. Tiah, tu ro, ai David Lortkipanici, Chanet Suleba Muhtarener, Chanet Suleba Muhtara, directorati, generalul directoriat, directorati Arsebobs, mea armac informațiero, Chanet Suleba Muhtar, mevici, oficialul documente, bitro, gamovit hove, patoni Lortkipanicișcan, orietas, ozda samitlis, imni samdiaks, vada David Lortkipanicis, tavis tamdeobaze qopnis, danishnulia Zuyad Batiashvilis mier. 4 tsli, tiah. Tkuen akhla gartsen. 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 Tkuen akhla იცითრა, გათავისუფლებების შესახებ მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე არ ვარ თანამშრომელი არც მუზეუმის, მე ვარ გარედან დამკვირვებელი. ა, კი ბატონო, დიახ და რაც შეეხება საცავებზე მკითხეთ, დიახ, საცავებზე მკითხეთ, თქვენ თქვითო დასასრულიო. კი ბატონო, ევაკუაციის გეგმა ქონდა და აქვს დავით ლორთქიფანიძეს. Წლების განმავლობაში. Მე ვთქვი, რომ ეს უნდა ჩაბარდეს წარსულს და მე ვთქვი, რომ საგანძურმა ბინა უნდა დაიდოს, უნდა დარჩეს ხელოვნების მუზეუმის შენობაზე. Რემონტი დაიწყება და რამდენად უსაფრთხო იქნებაო, თქვენ მკითხეთ. Თქვენ არ ვიცი, იყავით თუ არა მუზეუმების საერთაშორისო დღეს გაიხსნა ორი სართული ხელოვნების მუზეუმის 80-იანი წლების კორპუსის. Tia, hoca gaisna, da. Dar ce nili sartule biscaxt distuis, ministra bdzana, teleimedit, rom gama copilia, ati milioni, sahun cipam gama co. Rogare monte, sartașuri sunt standarde, bite, moicos, darba zebi. Meu am bopro, saganzuri, unda, saganzuri, scada adgilebas, ertimetri ticneba tu, ori tamasec, mișnolobac, misi dazia nebistui, stau saptrua bistui, se zare na gleb, mișnolovania, cioni tum dgomaro bășim, opi saham ce postui sahlu. Hoda, es meira sacu, memgo nicit, hora adgilia, otmocian, clebis corpus, erti siucia. Saganzuri, se ezoși gamutanatski arda ce tepat. I se gadava am corpuși, u problemot. Ai amas vitrovdi, patno? Tia, es tu cuit hau, dan da, i dau azuste, erați chitret. Tu cuit eu gau, tu cuit hau. Madlopat?